გამწვანე შენი ქვეყანა ამ სპეცფორმებში ჩაცმული მერიის თანამშრომლები იპოდრომის ტერიტორიაზე ხეებს ჩეხავენ. პროცესი მეორე დღეა გრძელდება. კეთილმოწყობის სამსახური წვანენ არგავებს საავტომობილო გზის გასაყვანაჭრის. მერია სამუშაოებს ღამის განმავლობაში აწარმოებს, დღისით კი ტერიტორიის გაწმენდა მიმდინარეობს. ადგილობრივი მცხოვრებლები და ბუნების დამცველები ეკოლოგიურ საფრთხეზე საუბრობენ. ისედაც მწირი გამწვანების ქალაქში სარეკრეაციო ზონების შემცირება მიმდინარეობს. გამწვანე შენი ქალაქი. ამ წარწერით მაისურებზე მერიის კეთილმოწყობის სამსახურის თანამშრომლები უკვე ორი ღამეა ხეებს ჩეხენ. იპოდრომის ტერიტორიას ხეებისგან ახალი გზის გასაყვანად ასუფთავებენ, რომელიც ავტომაგისტრალის პროექტის ნაწილია. თუმცა წელიწადნახევრის წინ შემუშავებული პროექტი ამ ადგილზე გზის გაჭრას არ ითვალისწინებდა. ტერიტორიის მფლობელი კერძო კომპანია ინვესტ კაპიტალი მერიას შეთანხმების დარღვევასა და სამუშაოების უკანონოდ დაწყებაში ადანაშაულებს. პროექტი წერია. ვალდებული არის ინვესტ კაპიტალი გამოყოს ტერიტორია პროექტის შესაბამისად საბურთალოს და თამარაშვილის ქუჩების დამაკავშირებელი მონაკვეთისთვის. დაიწყეს უკანონო უნებართვო მშენებლობა. თქვენ კარგად ხედავთ, რომ თითქმის ნახევარი გზა გაკეთებულია, მართალია დასრულებული არ არის და ორ შაბათს საერთოდ გამოგვიგზავნეს და ეს პროექტი. ეს სრულიად განსხვავდება. ინვესტ კაპიტალის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ პროექტის კორექტირებაზე თანხმობა არ მიუციათ და არც მიწის ნაკვეთი გამოუყიათ გზისთვის. თუმცა თბილისის მერის მოადგილე ირწმუნება, რომ მერიას მფლობელის თანხმობის გარეშეც აქვს სამუშაოების დაწყების უფლება. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს კონკრეტული ვადები იმისთვის, რომ შენებლობა დავასრულოთ, იძულებული ვართ, რომ იძულებული გავხდეთ არ დავლოდებოდეთ მათ პასუხს და გაგვეგრძელებინა აბსოლუტურად კანონიერად. ღამით ხეების ჭრის შემდეგ დღის განმავლობაში მერიის კეთილმოწყობის სამსახური ტერიტორიის გაწმენდით სამუშაოებს ატარებდა. მერიის მიერ სარეკრეაციო ზონის გაჩეხვას ბუნების დამცველები აპროტესტებენ და ეკოლოგიურ საფრთხეზე საუბრობენ. აქ მოიჭრა უკვე 500-მდე ძირი ხე და დღესაც ეხლაც მიმდინარეობს ჭრები. ფაქტიურად ქალაქის ფილტვების ხარჯზე ვანადგურებთ მოსახლეობის აი ამ ეკოსისტემას. იპოდრომის ტერიტორიაზე ხეების გაჩეხვით უკმაყოფილოები არიან საბურთალოს მცხოვრებლებით. იპოდრომის გაჩეხვა ქალაქისთვის ნამდვილად ცუდია. მე მგონი ერთადერთი გამწვანებული ადგილი იყო. ორი დღის უკან რო გავიარე აქ ზაბორიც იყო, შემოღობილი იყო, ტყე იყო. დღეს მოვდივარ ერთი დღის მერე და აჩეხილია და რაღაცას აკეთებენ. თბილის მალე კიდევ ერთი ახალი გზა შეემატება, რომლისთვისაც ბოლო ორი დღის განმავლობაში ქალაქის ფილტვებად წოდებულ იპოდრომზე ასეულობით ხე მოიჭრა.